მოგესალმებით მეგობრებო, დაგიბრუნდით ისევ ახალი ვიდეოთი და დღევანდელ ვიდეოში დღეს ანუ ყველა ბრავლერი, რომელი ქვეყნიდან არის, იმას გეტყვით რა. დავიწყოთ პირველ ბრავლერი. ჩელი არის ამერიკელი, ნიტა არის კანადელი, კოლთი არის ამერიკელი, ბული არის ამერიკელი, ბროკიც არის ამერიკელი, ელ პრიმო არის მექსიკელი, ბარლი არის ინგლისელი, პოკო არის მექსიკელი, როზა არის ბრაზილიელი, ჯესი არის გერმანელი, ერთ-ერთი ჩემი საყვარელი ბრავლერი კოლთი არის ამერიკელი, ტიკი ყველაზე გამაღიზიანებელი ბრავლერი არის რუსი, 8-ბიტი არის იაპონელი, რიკო არის იტალიელი, შემდეგ დერლი არის ამერიკელი, პენი არის ინგლისელი, კარლი არის ამერიკელი, პენი, ვიპოვოთ პენი ახლა, არა პენი კი არა. ჯეკი არის იტალიელიც არის და ამერიკელიც არის. შემდეგ პემი არის ამერიკელი, ფრენკი არის გერმანელი, ბო არის ამერიკელი, ემზიც არის ამერიკელი, სტუც არის ამერიკელი. შემდეგი ბრავლერი არის ბიბი, ბიბი არის იაპონელი, ბი არის ინგლისელი, ნანი არის იტალიელი, ედგარი არის ფრანგი და ამას ეტყობა კიდეც შარფზე, ისეთ ფერებშია გამოწყობილი, რომ მართლაც ეტყობა. გრიფი არის ამერიკელი, გრომი არის გამაღიზიანებელი ბრავლერიც არის და ესეც არის რუსი. გასი ვიპოვოთ ახლა გასი სად არის? გასიც არის ირანელი. შემდეგ კოლეტი. კოლეტი იქნება აქვე, კოლეტი არის ფრანგი, ლუ არის კანადელი, ჯანეტი არის ირანელი, ბასტერი არის ამერიკელი, მორტისი არის რუმინელი, ეხლავე გაჩვენებთ, მორტისი არის რუმინელი, ტარა არის ეგვიპტელი, ჯინი არის არაბი, მაქსი არის ამერიკელი, მისტერ პი არის ჩინელი, სპრაუტი არის გერმანელი, ბაირონი არის ფრანგი, სქვიკი არის გერმანელი, ლოლა, ვნახოთ ახლა ლოლა, აქვე უნდა იყოს წესით, ლოლა არის ამერიკელი, ფენგი არის ჩინელი, მეიზი, აქვე იქნება ახლა მეიზიც, მეიზი არის ინგლისელი, დაგი, ერთ-ერთი ძლიერი ბრავლერი თამაში არის ამერიკელი, შემდეგი არის გეილი, გეილი არის ნორვეგიელი, სურჯი, ჩავიდეთ ბოლოში ლეჯენდარებში, სურჯი არის ამერიკელი, რაფსი, რაფსი სად არის ახლა ვნახოთ, რაფსი არის გერმანელი, ბელიც არის გერმანელი, შემდეგ ეში არის ესპანელი, სემი არის ამერიკელი, გრეიც არის ამერიკელი, აქვეა გრეი, გრეიც არის ამერიკელი, ვილოუ არის რუმინელი, პერლი არის იაპონელი, მიკო არის ბრაზილიელი, აგერვე ამოვაგდოთ მიკოც, უსკინო მიკო, ეს არის, ანუ მიკო არის ბრაზილიელი, ლილი არის ჩინელი, მელოდი არის კორეელი, სპაიკი არის მექსიკელი, კროუ არის ამერიკელი, ლეონი არის კანადელი, სენდი არის მექსიკელი, ესპანელი არის ამბერი, მეგი არის იაპონელი, ჩესტერი არის გერმანელი, კორდელიუსი არის გერმანელი, კიტი არის იაპონელი, დრაკო არის იაპონელი, კენჯი და კაზეც. არიან იაპონელები, ხოლო ბოლო და ახალი ბრაულერი ალი არის რუმინელი. თუ მოგწონთ ასეთი ტიპის ვიდეოები და გინდათ რომ ასეთი რამეები გადავიღოთ და Brawl Stars-ზე კიდევ ბევრი რამე გაიგოთ, აუცილებლად დაალაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ არხი, ავუყავთ ეს ვიდეო 20 ლაიქზე, რომ ხვალ გამოვიდეს კიდევ ახალი ვიდეო, ჩვენ კი უკვე შევხვდებით მომდევნო ვიდეოებში. ნახვამდის.